Gracias. Ay, da fiksirebis shemtkhovash titri mokses soplios akhali rekordi ikneba. Ya. Kuratrevit lasha. Simagle. Ertroul dasmakhnos. არის პილოტა სოფიო რეკორდი ლაშა ნავახაძე დამყარებულია მოსკოვში. ბრავო ლაშა, ატაჩი ოქრო და სოფიო რეკორდი. 222 კილოგრამი ლაშა ნავახაძე მორიგი სოფიო რეკორდი. გილოცავ. გილოცავ, ყველას გილოცავ. უჰ. რა კარგი იყო, როგორი სასიამოვნოა, აი დაატკვი კიდევ ერთხელ, უნაკლოდ, უზადოდ შეასრულა ეს მისვლა, ისევე როგორც ყოველთვის. ქართველმა გოლია თმა და წონა დაფიქსირებულია, მსოფლიო რეკორდი დამყარებულია. გილოცავს კიდევ ერთხელ ყველა. და აქაც როგორ ჩანს, რომ მეტი შეუძლია, მეტი შეუძლია, მეტი შეუძლია.